დეპუტატობის კანდიდატები არიან, აი ეს გიორგი კოხუაშვილი, ზურაბ ხუციშვილი, მედეა სოლოდოკო, ანიკო ბუცხრიკიძე, გაგიგიათ ეს ხალხი? ვინ არიან, თუ იცნობთ, თუ იყვნენ მოსულები და შეხვედრები ჩაატარეს? ჩვენ ვიცნობთ ერთ დეპუტატობის კანდიდატს. ვის? გენადის. ნამდვილად არ ვიცი. არც ეს არ ვიცნობ, აქა მარტო ერთი ვიცი. ცნობთ ამ ხალხს, გიორგი კოღუაშვილი, ზურაბ ხუციშვილი, მედეა სოლოდოკო, ანიკო ბუცხრიკიძე, გაგიგიათ ეს ხალხი ვინ არიან? აკაურები შეიძლება ვიცნობ სახეზე და გვარები არა არ ვიცი არ ვიცი ვერ გეტყვი მაგას ანიკო ანიკო ბუცხრიკიძე ბუცხრიკიძეები არიან მაგრამ ანიკო არ არის მაგს მედეა სოლოდოკი არ ვიცი დანარჩენი არ ვიცი და მე არ ვიცი შენგენაცვალი არ ვიცი გვარები თუ გაცნობა ადგილობრივები თუ შეიძლება მერტო ამას ისმე მეტიერე. გენადი ბოლქვაძის, ესენი არ გაგიგიათ? გიორგი კოღუაშვილი, ზურა ხუციშვილი, მედეა სოლოდოკო. გაგიგიათ ეს ხალხი, იცით ვინ არის? არ. ადგილობრივები შეიძლება იყვნენ, გვარები როგორია? არ, ასეთი გვარები არ არსებობს.